사다를 დაღუპულია ორი მარტივი სანიმეტი და ახლა 23 წელი წარმოიქმნება უნდა იყოს კინდება ეპლებდი დეტალურად დადგენილია საკონფერენციო განმოდი არიან და მუშაობა დაწყებულია უკვე ну ჩვენთან ზარი შეთქმულება იყო შემოსული დაახლოებით 28 ეკო და რო აღმოჩენებს 33-3 საფრთხიდან გამოდიოდა კვამლი ძლიერი კვამლი მოსვლისთანავე დადასტურდა რომ 3 საფრთხიდან აივნიდან გამოდიოდა კვამლი მოხდა ვოკალიზაცია ფაქტიურად ხანძარი დიდი ფართოზე არ წოფილა გავრცელებული და ახლობით 10 კვადრატზეა გავრცელებული მაგრამ არის მეორე ოთახში დაახლოებით 5 კვადრატზე დამწვარი საცალფე კერები აღმოჩენილი და ეს ცოტა შეიძლება ეჩვენებს ამ ხაზის გაჩენილი საერთოდ რა მდგომარეობაში დაიბადნენ ეს აბსოლუტის ძალიან ძნელია ინფორმაციის მოცემა რომ რისგან დაიღუპნენ ან რა ვითარებაში დაიღუპნენ ამას უკვე საგამომცემლო ორგანოები დაადგენენ მაგრამ კიდევ ისახე რომ ეს ფაქტი ისეთ ფაქტია მოხდა რომ სამსახურის დამოუკიდებელი კერებია გაჩენილი ოთახებში და აქედან გამომდინარე შეიძლება ეჩვენებს რომ რამე დანაშაული იყოს შიმით მოხდა მაგრამ ამას კიდევ ისახე სავარაუდო გაცვიზახი ეს უკვე დაბრუნდება კარი სამაშველო სამსახურში ინდრია არა კარი არაფერს უმაში არ იყო კარი ისედაც ჩვენ შევამკეთეთ იმიტომ რომ აქედან უკვე უკვე შესრულები იყო და ცეცხლი ვოკალიზებული იყო და ლიკვიდირებული მაგრამ ნუ როგორც ყოველთვის მაინც ცენტრალურ კარები იღება აუცილებლად შესამჩნევი იყო ვინაიდან და შიგნიდან იყო დაკეტილი მაინც მოგვიწია კარების შემთხვევა და შეიძლება მაგრამ ის კარები უკვე აღარაფერს უმაში არ იყო ვინაიდან წამებში მოხდა უკანა აივნიდან შესვლა სადაც ეს მოცვალა დანაშაულის კვალი რამე ხო არ მიუნიშნებს მე კიდე გეუბნები ამ ეტაპზე ვერაფერს ვერ ვიტყვით დადასტურებით მაგრამ არის საერთო ვითარებები სადაც შეიძლება იყოს მოხდარი დანაშაული ბულებად ეს ყველაფერი მაგრამ ამას უკვე საგამომცემლო ორგანოები დაავადებს და დაასისტებს სიცოცხლეზე გასვეთი. ის სიცოცხლეს ნაკვალებიც არის და ამას ახლა შეიძლება ხანძარსაც გამოეწვია ადამიანის მიმართებაში, მაგრამ ამას კიდე გეუბნები. ესე დაასწრებით ვერ მოხდა.